Sagam should be set when Europe Chronicles Christna Hever Zemen no cabinet ever. Rustavshi infrastructural project to be active at Hortil Deba. At Gilobrimam Taurobam Bibliotheque is rehabilitatia da Pinasa, Tetalebiram Denimetsuchi Chronicashi. Rustavshi infrastructural project to be active at Hortil Deba, some shops monitoring Skalakis Meripira da Dutos, Taujiki address Ram Denime projects, Modgileptan da Meri, Samsa Hurebis, Hamzuan, and Pileptan, Erta Gaitsno, Kalakis Pirolipiri, Mosaklova Sachokta, Nahet Tamar, Lola Tisilchetti. Paliashulis at the Kazbegis Kuchevs exhibits rehabilitatis to Smosamza de Belisam Shabim Dinarops, Ezop Shigamo Itsalashi de Communicatia, Oaklos Momol Shikisamiet Zotrasotat, Quadrat Ulmetre, Asphalt is Sapari Daigeba, at Gilzam Shops, Tender Shigamar Jobuli Company at Armobs, Arnishnul Misamarze Meri, Samsa Hurabis Hamzonel Pirep Tanertat, Kalkis Merim Kopebodam. Samsakurten Tedal Divarta, Anutura Medamate Bichinish Nibia Mosaklebo, Samsinish was maximal to toilets in the Hopitil Scuts in the Bar Territories, Akatsaham, the Bagis Assault is a Paris rehabilitatia, Kakulchenish Nibicon Mosaklebo, Tamas outsilable gravitolis. Mosaklebis Tony Saputzel, the Merve Microraionis, ex nomershis Aderbazo, Bishes as Lelis Gamagrebiti, Samusha Bichteba, Samusha Bishem Srubeli Pirmer, Zweller, Kinis Constructives, Achiltanet Slops, Arnishnul Misa Marte, Gegmebar, Kinis Carabis Montage, Ezoshkisabo Shumoit in Smotsoba. Tasamagrebeli Bodzebi. Იყო ძალიან ცუდგომარი, გაღუნული იყო და შეიძლებოდა რომ წაქცეულიყო. Ჩვენ კორპუსში მივეცით განცხადება, განცხადება და დაფინანსებით 90-10-ზე აიკრიფა ეს თანხა, ჩავრიცხეთ და დღესდღეობით აი ეს ერთი კვირა არის, სრულდება ეს სამუშაოები. Დღესვე დავით ჯიქია მეგობრობის სამ ნომერში იმყოფებოდა. Კორპუსის 8 სადარბაზოში ახალი რკინის კარები მონტაჟდება. Ასევე კეთდება მეტალოპლასტმასის ფანჯრები, რომელსაც რუსთავის კორპუსი თანადაფინანსების პრინციპით ახორციელებს. Ადგილზე ამ დროისთვის ჭერის გადახურვაც მიმდინარეობს. Სამუშაოებს 100% რუსთავის მერია აფინანსებს. Მიმდინარეობს პროგრამამდე გათვალისწინებული ინფრასტრუქტურული სამუშაოები, მიმდინარეობს კარების რეაბილიტაცია, მეტალოპლასტმასის ფანჯრების რეაბილიტაცია, სახურავის, სადაც შესაძლებელია ლოჯიები, საწ მარი ღარები და რბილი გადახურვა. 67 წლიდან აქ ცხოვრობთ. Არასოდეს არაფერი არ გაკეთებულა. Ეხლა, რა ვიცი, მადლიერების მეტი არაფერი გვეთქვის. Თანადაფინანსებით კეთდება რკინის კარებები, მეტალოპლასტმასის ფანჯრები, სახურავი გადაიხურება, რა თქმა უნდა, უფასოდ. Rkinis karebi uke damontajda megoprobis 47 nomri sadarbazoebshi. Aghsanishnavia rom Rustavis korpusi am droistvis analogiuri khasiatis infrastrukturul proektebs khalakis 236 misamartzi akhortsielebs. Scholar Lyceum Lazareshi kaligrafiis konkursshi gamarjobuli mostavlebi daajildoves konkursis pargebshi svadasva nominatsiashi 67 zarmatebul mostavles igilebi da samakhsovro sachukhrebi lyceumis direktorma gadasa. Kaligrafiis konkursshi Rustavis mashtabit qvela sajaro skolis 300-amde mostavle monatsileobda. Daajildoebis ghonizdebas dges kvemo kartlis gubernatoris moadgileebi daesnen. Daajildoebuli ikne baushvebi kartuli kaligrafii tskinvalis shesrulebisatvis. Albat ki ara faktia rom სოფლიოში სულ 15 დამწერლობა არსებობს, როგორც მახსოვს და ერთ-ერთი უძველესი ჩვენი არის და როდესაც ბავშვი ამ კალიგრაფიას ქართულ დამწერლობას ეუფლება, ის ეზიარება ისტორიას. Თავის სამშობლოს ჩართულია როგორც რუსთავის საჯარო ასევე კერძო სკოლის მოსწავლეები. ჩატარდა სამ ეტაპად, ეს იყო პირველი ტური, მეორე ტური და შემდეგ უკვე მესამე საფინალო ტური. Ამ ეტაპისთვის შერჩეულია 67 საუკეთესო ნამუშევარი. ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. Ეს ხელშეუწყობს კალიგრაფიის პოპულარიზაციას ბავშვებში და კალიგრაფიის როგორც ხელოვნების დარგის ჩამოყალიბებაში. Politikori brzolis kronikebi am sakhelzodebis gamopena gaimarta khalakis istoriul muzeumshi. Gamopenaze damtvalierebas 1921-68 tslebis sakartvelos damphudznebeli krebis da kartuli migratsiis politikori brzolis amsakhveli foto da dokumenturi masalis nakhva sheezlo. Gamopena romelis muzeumis kureulis pargleebshi gaimarta kvemo kartshi sakhelmtifo rtsmnebuli gubernatoris moadgileebma da sakrebulos tsevrebma daatvalieres. Sakartvelos uakhlosi istoriis ert-erti qvela saintereso da qvelaze Repressively, the same period, am period is historic. Scarga Sodna, Chemo Morchi, Zambori Razis, Ghana, Zebis, Sasholibus, Moksum. Met a sign, there is so
ისტორია ასახული აი ამ გამოფენებში და მე მინდა მოუწოდო რუსთავის ყველა მოსწავლეს რომ აქტიურად ჩაებან ამ ღონისძიებაში რამდენადაც ვიცი იმართება დისკუსია პარასკევს ამ თემასთან დაკავშირებით გამოფენა არის გაკეთებული ორგანიზაცია სოვლაბის რომლის დანიშნულებაც არის საბჭოთა ისტორიის პერიოდის კვლევა და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ მათი ასე ვთქვათ პოპულარიზაცია გავაკეთოთ რუსთავის მასშტაბით ადგილობრივმა მთავრობამ შოთა რუსთაველის სახელობის ნომერ პირველი ბიბლიოთეკის რეაბილიტაცია დააფინანსა. სარეაბილიტაციო სამუშაოები ბიბლიოთეკის ფილიალში უკვე დაწყებულია. პროექტის ფარგლებში კარფანჯრები მთლიანად შეიცვალა, ახლაკის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე გზის საფარის კეთილმოწყობა მიმდინარეობს. შესაძლოა შენობის გარე ფასადის რეკონსტრუქციაც მოხდეს. დაწესებულების თანამშრომლების განცხადებით რეაბილიტაციის პროექტი დროულია, რადგან არსებული ინფრასტრუქტურა საკმაოდ მოძველებული იყო. ბიბლიოთეკის მომსახურებით ყოველწლიურად 700-ზე მეტი მკითხველი სარგებლობს ადმინისტრაციაში. რეაბილიტაციის შემდეგ მათი რიცხვის მკვეთრს დასვარაუდობს. შეიცვალა კარფანჯარა, აუცილებელია წინა ფასადის გაკეთება და მიმდინარეობს სამუშაოები და დაიგება ასფალტი კიდე წინ. ახალგაზრდული საკრებულო კიდევ ერთხელ შეიკრიბა. პროექტის ადამიანი კანონი თავისუფლება ხელმძღვანელი დღეს რუსთაველ ახალგაზრდებს შეხვდა. შეხვედრაზე საორგანიზაციო საკითხების განხილვა მოხდა, რის შემდეგაც საკრებულოს წევრებმა თავმჯდომარე და მოადგილე აირჩიეს. დაკომპლექტდა საკრებულოში შემავალი კომისიებიც. ახალგაზრდული საკრებულო განათლების, სოციალური, კულტურის, სპორტისა და ეკონომიკის საკითხებზე იმუშავებს. პროექტი მიზნად ახალგაზრდების ცნობიერების გაზრდასა და სამოქალაქო პროცესებში მეტჩართულობას ისახავს მიზნად. მიმდინარეობს ახალგაზრდული საკრებულოს თავმჯდომარეებისა და მათი მოადგილების არჩევა და შემდეგ კომისიების დაკომპლექტება თემატური ჯგუფების, რომელ ჯგუფშიც გაერთიანდებიან ახალგაზრდები და დაიწყებენ უშუალოდ იმ საქმიანობას, რა საქმიანობასაც ამ ეტაპზე ეწევა მოქმედი საკრებულო. ახალგაზრდები წარმოვაჩენთ იმ თემებს, თუ რაზე უნდა მიმუშაოთ 4 თვის მანძილზე. შემდეგ ამ თემებს განვიხილოთ სხვადასხვა წრეში, ეს არის კულტურა, სოციალური თემატიკა, სპორტი, თუ განათლების საკითხები. შემდგომში ამის სახით გავაკეთებთ პრეზენტაციას. Flag Emission, პირველი მუსიკალური ფესტივალი რუსთავში, ცოცხალი მუსიკალური კონცერტი რუსთავის კავტური ცენტრის ტერიტორიაზე 23 მაის 17 საათზე დაიწყება, თუმცა სტუმრებს ფესტივალზე მისვლა 13 საათიდან შეეძლებათ. კონცერტის დაწყებამდე სტუმრებს შესაძლებლობა ექნებათ სასიამოვნო გარემოში დაისვენონ. ტერიტორიაზე საპიკნიკე ზონაც მოიწყობა, გარდა ამისა განთავსდება ბარები, ფესტივალის ორგანიზატორების თქმით კი გამართება თამაშები ყველა ასაკის სტუმრებისთვის და დაინთება სკაუტური კოცონი. ბილეთის ფასი 10 ლარია. Так იქნება сцена. Сад сейчас 11 артисти შეასრულებს თავის ნამუშევარს, ასე ვთქვათ. Мат შორის არის loudspeakers-ი, мат შორის არის Ara, The Jetbeard, არის ასევე The Black Merrows, Funky House Band, besides Shelby, კიდე არის შოთა ადამაშვილი ერთი, კიდე ვინმე არ გამორჩეს Blues-ან, ახალგაზრდები არიან და ორი DJ. ფეხბურთის ფედერაციის ინიციატივითა და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხარდაჭერით სკოლებს შორის ტურნირი მიმდინარეობს. ტურნირი სკოლბურთში როგორც ბიჭებს, ასევე გოგონებს შორის ტარდება. რუსთავიდან პროექტში 22 სკოლის გუნდია ჩართული. ტურნირში 2000-2002 წლებში დაბადებული სპორტსმენები იღებენ მონაწილეობას. სკოლბურთი ფეხბურთის პოპულარიზაციასა და ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვას ისახავს მიზნად. პროექტი 2007 წლიდან ხორციელდება და მასში ქვეყნის მასშტაბით 1500-მდე სკოლაა ჩართული. ფეხბურთის ფედერაცია საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ხელშეწყობით ზოგადად საგანმანათლებლო დაწესებულებაში ატარებს ტურნირს სკოლბურთში, რომელიც ტარდება მთელი საქართველოს მასშტაბით. რუსთავიდან ამ ტურნირში ჩართულია ვაჟების 22 გუნდი, გოგონების 3 გუნდი. სკოლაში უფრო რაღაც აქტიურები და კარგები არის, მაგრამ რავი, შევაცდებით რომ უფრო მეორე ტაიმში უფრო თამაშს მომატოთ და იმედი გვაქვს რომ გავიმარჯვებთ. და წარმატებას მივაღწევთ. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ბრუნდება. ქართული მხარის გადაწყვეტილებით აბუდაბიში საქართველოს საელჩო დუბაიში კი გენერალური საკონსულო გაიხსნება. აღნიშნული გადაწყვეტილების შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრის და არაბთა გაერთიანებული საემიროების ეკონომიკის მინისტრის შეხვედრის დასრულების შემდეგ გახდა ცნობილი. მხარები ერთმანეთს საქართველო-არაბთა გაერთიანებული საემიროების ბიზნეს ფორუმის ფარგლებში შეხვდნენ და თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. არაბთა გაერთიანებული საემიროების ეკონომიკის მინისტრის განმარტებით საქართველოს უდიდესი საინვესტიციო პოტენციალი გააჩნია. ჩვენ გავხსნით საელჩოს აბუ-დაბიში და ასევე დუბაიში გენერალურ საკონსულოს. ჩვენ მივესალმებით და მე მინდა კიდევ ერთხელ მადლიერვით აღვნიშნო, რომ
სორეთ არაბეთს გარეთნ სამიროებიდან ინვესტიების მოცულობამ შეადგინა უკვე 700 მილიონ დოლარი. გასულ წელს ჩვენ შორის სავაჭრო ბრუნვა ასევე გაიზარდა და მიაღწია დაახლოებით 220 მილიონ დოლარს. Და მე მინდა გითხრათ, რომ დუბაი არის მართლა ჩვენთვის სამაგალითო ქალაქი. საქართველოს შეარაღებულმა ძალებმა დამოუკიდებლობის დღისთვის მზადება დაიწყო. 26 მაის დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნის სამხედრო საზეიმო ღონისძიებებში ავიაციაც იქნება ჩართული. ღონისძიებებთან დაკავშირებით თბილისში 19-25 მაის რეპეტიციები ჩატარდება. ღონისძიებებისთვის მზადების ფარგლებში 19 მაის 12 საათიდან 14 საათამდე ერთი ერთეული იროკეზის ტიპის შოუმფრენი თავისუფლების მოედნიდან მიხელ მესხის სახელობის სტადიონის გავლით თბილისის ზღვის მიმართულებით სავარჯიშო ფრენას განახორციელებს. რეპეტიციები გვექნება თბილისში 19-ში, 20-ში, 23-ში და 25-ში. ესე იგი 19-ში იქნება ვერტფრენით დედაქალაქის რეკოგნოსირება, 20-ში იქნება 25-ების ვერტფრენების და L-29-ების გადაფრენა. ეს იმისთვის, რომ საზოგადოებაში არ მოხდეს პანიკა, რომ საზოგადოება მზადიყოს იმისთვის, რომ გამჩნდება ავიაცია და მომზადებულები იყვნენ ამისთვის. მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებლის წარმომადგენელი ალგეთის თემში ქრთამის აღებაში ამხილეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბალაბე გიზბასოვმა მოქალაქეს დაუმზადა ყალბი ცნობა, თითქოს და აღნიშნულმა მოქალაქემ ამავე თემის სოფლებში მაცხოვრებელი პირებისგან 400 სული წვრილფეხა რქოსანი პირუტყვი შეიძინა, რის სანაცვლოდაც ქრთამის სახით მოსთხოვა და გამოართვა 2000 ლარი. დადგინდა, რომ მოქალაქეს აღნიშნული ცნობა შეძენილი წვრილფეხა რქოსანი პირუტყვის წარმომავლობის დასადასტურებლად სჭირდებოდა. გამოძიება ქრთამის აღების ფაქტზე მიმდინარეობს, რაც 6-დან 9 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. აღნიშნულმა პირმა ყალბი ცნობა დაუმზადა მოქალაქეს. თითქოს მან ალგეთის თემის სოფლების მაცხოვრებლებისგან 400 სული წვრილფეხა რქოსანი პირუტყვი შეიძინა, რის სანაცვლოდაც ქრთამის სახით მოსთხოვა და გამოართვა 2000 ლარი. დადგინდა, რომ მოქალაქეს ყალბი ცნობა წვრილფეხა რქოსანი პირუტყვის წარმომავლობის დასადასტურებლად სჭირდებოდა. გამოძიება ქრთამის აღების ფაქტზე მიმდინარეობს. შინაგან საქმე და სამინისტროს ბაღდათის რაიონული სამართლოს თანამშრომლებმა ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ჩატარებული საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად 1971 წელს დაბადებული პირი ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვის ბრალდებით ბაღდათის რაიონის სოფელ დიმში დააკავეს. სამართალ დამცავმა ბრალდებულის მართვის ქვეშ მყოფი ავტომობილის ჩხრეკისას კალაშნიკოვის სისტემის ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი ერთი მჭიდი და 16 საბრძოლო ვაზნა ამოიღეს. დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. ბაღდათის რაიონის სოფელ დიმში ერთი პირი დავაკავეთ, რომლის ავტომანქანის და საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას სხვადასხვა ტიპის ცეცხლსასროლი იარაღი, 150 საბრძოლო ვაზნა, 7 მჭიდი და ერთი ხელყუმბარა ამოვიღეთ. დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის მართლწინააღმდეგო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ბრუნდება, გამოშვებას უცხოეთ, ის სიახლეებით განვაგრძობთ. ავღანეთში 11 პოლიციას ერთი წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს იმის გამო, რომ მათ ქალის მკვლელობას ხელი არ შეუშალეს. ინციდენტი ქაბულში მარტში მოხდა. 28 წლის ავღანელი ქალის ცემით მოკლეს. მას ყურანის დაწვაში ადანაშაულებდნენ, თუმცა როგორც თვითმხილველები ამბობენ, ქალს მუსლიმთა წმინდა წიგნი არ დაუწვავს. მომხდარის შემდეგ ქაბულში მასობრივი საპროტესტო აქციები გაიმართა. დემონსტრანტებმა ქალების მიმართ უხეში მოპყრობა გააპროტესტეს. მოგვიანებით მომხდართან დაკავშირებით მკვლელობის ბრალდებით 4 მამაკაც სიკვდილით დასჯა, კიდევ 8 კი თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. კოლუმბიაში ჩამოწოლილი მეწყერის შედეგად 52 ადამიანი დაიღუპა, ათობით კი დაშავდა. მეწყერის ჩამოწოლა ძლიერმა გადაუღებელმა წვიმამ გამოიწვია. ამ დროისთვის შემთხვევის ადგილზე სამაშველო სამუშაოები მიმდინარეობს. სტიქიის ზონაში გუშინ ქვეყნის პრეზიდენტი ხუან მანუელ სანტოსი ჩავიდა და ადგილობრივებს შეხვდა. კოლუმბიის მთიან რეგიონში უხვინალექის შედეგად მეწყერის შემთხვევები ხშირია. 2011 წლებში მეწყერს და წყალდიდობას 1300-ზე მეტი ადამიანი შეეწირა, 100,000-ზე მეტი სახლი კი განადგურდა. ფრანგული სატირული ჟურნალის შარლი ებდოს წამყვანი კარიკატურისტი რენალდ ლუზე გამოცემას ტოვებს. ის აღნიშნულ ჟურნალში 1992 წლიდან მუშაობდა. მისი თქმით, დაკარგული კოლეგების გარეშე გამოცემაში მუშაობა რთულია. ჟურნალზე თავდასხმის შემდეგ გამოცემულ ნომრის პირველ გვერდზე სწორედ რენალდ ლუზეს კარიკატურა მოხვდა. მასზე წინასწარმეტყველი მუჰამედი იყო გამოსახული, რომელსაც ხელში ეჭირა წარწერა „მე ვარ შარლი“.
Հավայի սամխեդրո բազստան ամերիկի սամխեդրո սազուղավ ձալեպիս կութնիլի թյտ պրինավի չամավարդա դայղուպա էրթի ադամյանի արյան դաշավը բուլեպից, բորձ է ոտտավորի սազուղավ կոյիթի իմ գոպեպոդա մաչորիս եկիպաժիս ոտխի ծավրի դաշավը բուլեպիս սավատ գոպոշի գադայիղանես, թյտ պրինավի չամավարդնիս միզեզի ուծնոբիա, ավարի զատգիզ է մաշուլեպի դա սախանձրո բրիգադեպի մուշավոբեն, սամխեդրո թյտ պրինավի սածուրդնել պրեն Դավոբրունդեպից Սակարտուլոս դա գագացնով թամինդիս պրոգնոս, մոմդևնո տղեպիս գանմոլու բաշի դասավորդ Սակարտուլոս ու մետես ռեգիոնշի հայրիս տեմպերատուրամ կոյթրատ մոյի մատավս, նեզիլոբրիմ զիանի ամինդեպի է նավ Հալց ալկաշի նավարը ուդեպի ատղիսիտ ոտստարդի գամիտ պլուս հագրադուս է սիտպոտ, հետրծ կարոշի տղիսիտ ոտստասամի գամիտ պլուս խուտ մետի։ Դմանիշ հարի տղիսիտ ոտստխող գամիտ է ուսկրադուսամ դեգատպեպա, բոլնչի տղիսիտ ո Մանելշի դղիսիտ ասավե 85-ի գամիտ պլիուս տխութմետի, տվելիշի դղիսիտ ասավե 85-ի գամիտ տոտխմետի գրադուսի, կարդամաշի մոսալունելի է դղիսիտ 86-ի գամիտ պլիուս տակուսմետի, խողջուանց կալակշի դղիսիտ ասավե 86-ի գամիտ պլիուս տակուսմետի. Քրոնիկա դղիս ամիտ տասրուրաբուլի է խոլկի ախանբ